თეატრში ახალი სამზე სოფო ჩარბატაძესთან ერთად გამარჯობა. მორდი თავდასხმა ჟურნალისტებზე ზესტაფონში გლობალ ტივის სატელიტურ ანტენებთან დაკავშირებული კონფლიქტები ხელჩართული ჩხუბის ფაზაში გადადის. საჯარო მოხელეები უკვე ღია თავდასხმასა და შეურაცხყოფაზე გადადიან ზესტაფონში ჟურნალისტებს. თეთევან წამებულის თუჩის მოსახლეობა დაუკავშირდა და აცნობა, რომ გლობალ ტივის ანტენების დამონტაჟების პროცესთან ხლებ პირებთან ერთად ხელს უშლიდნენ სამხედრო გაწვევის სამსახურის უფროსი ვალერი თელია და ხანძარ საწინააღმდეგო სამსახურის უფროსი ავთანდილ დარგანიძე. რამდენიმე წუთში შემთხვევის ადგილზე მისულ ჟურნალისტებს ისინი აგრესიულად შეხვდნენ. ვალერი თელიამ დანახვისთანავე სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა სარჯანტო ინფოცხრის ჟურნალისტ და ოპერატორს. შემდეგ ჟურნალისტებს მისი თანხმლები პირებიც დაესხნენ. თავს თელიამ ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა ოპერატორს პაატა ჭყოიძეს, თუმცა რამდენიმე წუთში მან ეს უარყო. მოსახლესთან ვაყენებდი ანტენებს, გამოიარეს BMW-ს მარკის მოდელი მანქანით, შემოიხედე შიგნით, ვინ ხარ, სადა ურევი ხარ, თოში მოგვაყენეს სიტყვიერი შეურაცხყოფა, გვაგინეს ყველა ჩვენთანაც ხელოსანი, ვინც ვიყავით, მანქანებს დაგიმტვრევთო, აქ აღარ დაგინახოთ, აახვიეთ თორე ჩაგცხრილავთ უყველასო და ესეთი რაღაცა და გაიქცეთ, წავიდნენ იქით. ერთ-ერთი იყო ვალერი თელია, ზესტაფონის კომისარი, მეორე მათგანი იყო გამგეობის წარმომადგენელი. დატოვეთ სოფელი სიდან ხარ თუ მე ვუთხარი საჩხერედან ვარ. რა გინდა მე აქ რისთვის ხარ ჩამოთრეული რა. მე ვუთხარი ოჯახი ვყავს, სოფელი უნდა ვარჩინოს. ასლარში უნდა გაყიდო შენი ოჯახიო, შენი პუტინის გამოგზანილი დედა. მე შეგახსენებ ზესტაფონში სამხედრო გაწვევის სამსახურის უფროსი ვალერი თელია თავს დაესხა ინფოცხრის ჟურნალისტებს. დღეს დილიდან თბილისში ახალი პოსტერები გამოჩნდა. გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილ თანამშრომელს მამუკა ჯიბლაძეს მეგობრები ყველგან ეძებენ. პოსტერებთან ერთად მისი სურათები, თანდართული განცხადებები სოციალურ გვერდებზეც ვრცელდება. პარალელურად სპეციალურ მიმართვას ავრცელებენ ცენტრის ყოფილი თანამშრომლები. განცხადებაში ნათქვამია, რომ ჯიბლაძე ნიჭიერი მათემატიკოსია და დიდი წვლილი აქვს შეტანილი სკოლის საატესტატო გამოცდების კომპიუტერული სისტემის შექმნაში. ისინი სამართალდამცველ ორგანოებს, საზოგადოებას და არასამთავრობო ორგანიზაციებს მიმართავენ და სთხოვენ ყველა საშუალება და რესურსი გამოიყენონ ამ ფაქტის გამოსაძიებლად. მამუკა ჯიბლაძე ოჯახის წევრებსა და ახლობლებს 11 ივნისის შემდეგ არ უნახავთ. ახლა პირდაპირ ეთერში გვანცა პაპავაძე გვერდობა ის ქალაქში მამუკა ჯიბლაძის მეგობრებთან ერთად რა დაადრილდება. და გვანცა პაპავაძე ბოლო ინფორმაციით. Гранца გამარჯობა რისმენთ. დიახსოფო ამ წუთებში მე ვარდების ბაღში ვიმყოფები, სადაც მამუკა ჯიბლაძის მეკავლეგებმა განცხადებები რამდენიმე წუთის წინ გააკრეს. ისინი საზოგადოებების თითოეულ წევრს მოუწოდებენ, რომ რაიმე ინფორმაციის არსებობის შემთხვევაში ოჯახის წევრებს ნომრებზე 599-94-97 და 503-31-62-41 დაუკავშირდნენ. როგორც ჯიბლაძის ნათესავები ამბობენ, ქალაქში ყველა იმ ტერიტორიაზე, სადაც შეიძლებოდა მამუკა ჯიბლაძე მოხვედრილიყო, ყველა სათვალთვალო კამერა უკვე მოწმდება. მოდი ახლა და დროზე მანიშნე. ამ დაკარგული პიროვნების შესახებ, რომ აცნობონ ოჯახის წევრებს, სამართალდამცავ ორგანოებს ხატია და ვთხოვთ რაღაცა აქტიურად ჩაერთოს ყველა ამ ადამიანის მოწმებაში. მოწმდება ქალაქში ყველა კამერები, სადაც შეიძლება რომ მამუკას დაევლო, შეიძლებოდა რომ დაევლო. დადის ჯგუფები, დღესდილით უკვე ყველა დაცვის პოლიცია ინფორმირებული უნდა იყოს წესით აი ბაღებში, სკვერებში. სურათები დარიგებული და მეგობრები კიდე აი ესე ინფორმაციას ვაკრავთ ქალაქში და რა ვიცი ყველა ძალას ჩვენ შეხმარებით. განცხადებების გაკრა ამ წუთებში ქალაქში ისევ გრძელდება. დღესვე მამუკა ჯიბლაძის კოლეგებმა სამართალდამცავი ორგანოების მისამართით გააგზავნეს მიმართვა. ისინი სახელმწიფო სტრუქტურებს მოუწოდებენ, რომ ყველა რესურსი და საშუალება მიმართონ ამ ფაქტის გამოძიებისათვის. მე შეგახსენებთ, რომ მამუკა ჯიბლაძემ გამოცდების ეროვნულ ცენტრში თანამდებობა მაია მიმინოშვილის გათავისუფლების შემდეგ დატოვა. ის 11 ივნისს დაახლოებით 2 საათზე სახლიდან გავიდა და მას შემდეგ უკვე იგი ახლობლებს აღარ უნახავთ. დიდი მადლობა, ეს იყო გვანცა პაპავაძე.
Darajis Udabnos Monastris Territoriaze, Azerbaijaneli, Mesazghrobi, Isevdranan, Azerbaijanelebs, Darajis Udabnos Monastris Territoria, Dakhlobit, Ori Tviris Cin Unda Daetaobinat, Komplersan Dakavshirobit, Azerbaijanulma da Kartulma Mkharebma Shetanxvebas 20 Mayis Miaghtses, Mashin Shinardan Sakmeta Saministros, Analitikuri Samsakhuris Uprosma Shotautiashulma Ganatskhada Rom, Chitarushi Sakartvelosa da Azerbaijanis Prezidentebis Shekhodrisas Pirvelma Pirebma Amsaritkhis Mogvareba, Sasazghro Utsqebebis Khelmzghvanelebs Daavales Misive Informatsit Raimarta Asave შეხვედრა საქართველოს სასაზღვრო პოლიციის ხელმძღვანელ ზაზარ გოგრავასა და მის აზერბაიჯანელ კოლეგას შორის. ისინი შეთანხმდნენ, რომ სამონასტრო კომპლექსის მთელ ტერიტორიაზე, როგორც საქართველოს მოქალაქეებს, ისე უცხოელ ტურისტებს დაუბრკოლებლად შეუშვებდნენ. რა ვითარებაა ამ დროისთვის სამონასტრო კომპლექსის მიმდებარე ტერიტორიაზე? სატელეფონო ხაზზეა დავით რარეჯის ლავრის წინამძღვარი არქიმანდრიტი ილარიონი. მამა ილარიონ, მოგესალმებით. მოგესალმებით. Мама, რა ვითარება არის ამ დროისთვის ლავრის ტერიტორიაზე და მის მიმდებარედ? ვითარება ფაქტიურად არის უცვლელი, რაც იყო 21-ში. აზერბაიჯანელი მესაზღვრეები ისევ დგანან უდაბნოს მონასტერში, თუმცა ისინი ხელს არ უშლიან იქ ტურისტებისა და მონაცვლეების გადაადგილებას, მაგრამ პირობა, რომელიც ჩვენ მოგცეს, რომ 10 სამუშაო დღეში ისინი გავიდოდნენ და დატოვებდნენ უდაბნოს მონასტერს, არ შესრულდა. ისინი დღემდე აგრძელებენ იქ პატრულირებას, თუ რა ქვია, დგანან და რა თქმა უნდა ეს მიუღებელია ჩვენთვის, მიუღებელია კატეგორიულად, რადგანაც სიწმინდეები არ იმსახურებენ ასეთ მოპყრობას, ასეთ დაუდევარ მოპყრობას. Мама, საინტერესოა, რამე ინციდენტს ხარ ქონია ამ პერიოდის განმავლობაში ადრილი, ან სასულიერო პირებთან, ან მომლოცველებთან და ტურისტებთან? განსაკუთრებული რაღაც სხვა ინციდენტი არ ყოფილა, მაგრამ თვითონ ფაქტი ეს უკვე არის ინციდენტი, რადგანაც შეერაღებული პირი და მით უმეტეს უცხო ქვეყნის მესაზღვრე არ უნდა იდგეს ქართულ სიწმინდეებში, ეს არის კატეგორიულად მიუღებელი. მამა ილარიონ, თუ გაქვთ რამე სამოქმედო გეგმა, მიმართეთ საქართველოს საპატრიარქოს უკვე შესაბამისი განცხადებიდან, თქო რაღაც მიმართვით ან საგარეო საქმეთა სამინისტროს? თავის დროზე მიმართეთ, რა თქმა უნდა, საპატრიარქოს საქმის კურსია, ნუ როგორც ჩვენ ვიცით, წელდება მოლაპარაკებები ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ საკითხი იწელება დროში და დრო მოქმედებს ჩვენ საზიანოდ, რადგანაც თუ იქ აზერბაიჯანელი მესაზღვრეები შეეჩვიან დგომას და ეს ჩვენ მივიღეთ ისე როგორც ფაქტი, ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი აფიქსირებენ, რომ იქ არის საზღვრი. Мама, შეიძლება ვთქვათ, რომ დაპირება, რომელიც მიიღო ქართულმა მხარემ, იყო დროებით გასაჩერებლად 26 მაისს გულისხმობთმე? მე შეფასებების ან თავშევიკავებ, ეს არ არის ჩემი კომპეტენცია. მე ვიცი ფაქტი, ვხედავ ფაქტს. ჩვენ გვითხრეს, რომ უკვე თითქმის თვე გადის, ერთი თვე გადის და ისინი ისევ აგრძელებენ იქ დგომას. გასაგებია, ძალიან დიდ მადლობას დიხდით. სატელეფონო ხაზზე იყო დავით რარეჯის ლავრის წინამძღვარი არქიმანდრიტი ილარიონი. ჩვენ დავით რარეჯი იმყოფება ამ წუთებში ჩვენი გადამღები ჯგუფი და სამონასტრო ლავრის ირგვლივ არსებული ვითარების ამსახველ ვიდეო მასალას მომდევნო გამოშვებებში ნახავთ. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ვიზიტი მაღალმთიან აჭარაში და შეხვედრები ადგილობრივ მოსახლეობასთან, რომელიც ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივმა აქტივისტებმა ვერ ჩაშალეს. ბიძინა ივანიშვილი ადგილობრივების გაცნობით კმაყოფილია და მათ პირდება, რომ ისეთ ხელისუფლებას მოიყვანს, რომელიც ხალხსა და ქვეყანაზე ისრულებს და კანონის წინააღმდეგ ნაბიჯს ვერ გადადგამს. გარდა ამისა, კოალიციის ლიდერმა მოსახლეობას აცნობა, რომ აჭარის 6 მაჟორიტარული ოლქიდან ერთ-ერთზე კანდიდატი იქნება მურმან დუმბაძე. თვის ბოლომდე ჩვენ გვაქვს გეგმა, რომ ივნისის ბოლომდე ყველა მაჟორიტარი უნდა დავასახელოთ. მაგრამ მე არ ვაჩქარებ. მურმანი რო განძირულია, გასაგებია პრინციპში და აუცილებლად იქნება მაჟორიტარი დეპუტატი მურმან დუმბაძე. სხვებზე არ ვიჩქარებ და ძალიან მივიხისეული. არჩევანი გვაქვს, რაც თავარია. ჩვენ გვაქვს ასარჩევად საქმე. ჩვენ გვაქვს კამათი გუნდში. არის სრულიად ერთ ადგილზე რამდენიმე კაცი განეხილება. ეს ბედნიერებაა, ეს კარგია. ბიძინა ივანიშვილი არ ფლობს ინფორმაციას იმის შესახებ, რატომ შეუჩერეს ფრენის ლიცენზია მის თვითმფრინავსა და ვერტმფრენს ეკონომიკის მინისტრის ვერა ქობალიას დანმარტებით. ივანიშვილი: საფრენი აპარატები ევროკავშირის სტანდარტებს არ შეესაბამება. საუბარია კომპანია ავიასერვისის კუთვნილ საფრენ საშუალებებზე ერთ თვითმფრინავსა და ერთ ვერტმფრენზე, რომელთაც ივანიშვილი სარგებლობდა. აღსანიშნავია, რომ ეს ფაქტი ივანიშვილის პოლიტიკაში მოსვლიდან რამდენიმე დღეში მოხდა, თუმცა ამ დრომდე არ გახმაურებულა. ვერტმფრენებით ივანიშვილი თეთრი პეპლის საწინააღმდეგო ღონისძიებებს ახორციელებდა. თეთრი პეპელა, რომელსაც ასევე ამერიკულ მავნებელს უწოდებენ, რამდენიმე წელია დასავლეთ საქართველოსთვის სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს. ანადგურებს მცენარეებს, სახლებში შედის და კედლებში ბინადრდება. პეპელას დაუბრუნდეთ, რომელიც საშინილებაა, რა თქმა უნდა, და მე ძალიან განვიცდი ამ საკითხს და განვიცდი, მე რაც შემეძლო მაშინ
და როგორც შემეძლო და სოფლის მოვლენების სამინისტროსთანაც ვცდილობდით კოორდინაციას. მოგახსენებათ შარშანწინ ვერტალიოტი დაინტრა ჩემი, რომელიც წამლავდა და მაშინ შედარებით მიყვავდა ჩვენ უკვე პროცესი გამოსორებისკენ. რომ არა ავარია რაც მოხდა, პილოტმა არასოდეთი მოქმედა და ვერტალიოტი შემოვარდა. მე ახლა შემოვყავდა ამ სეზონისთვის ვერტალიოტი გაზაფხულზე უნდა შემომეყვანა. მაგრამ ლიცენზიაც აგვართვის და რატომ არ ვიცი. ოზურგეთში ხვალისთვის დაგეგმილი არციისთვის რაიონის რამბრობა მართლოცნებას თეატრალური მოედანი გამოუყო. აღნიშნულ მოედანზე ამჟამად სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. კოალიცია არციისთვის უფრო დიდ მოედანს ითხოვდა, თუმცა საბოლოო შეთანხმებით არცია მაინც თეატრალურ მოედანზე გაიმართება. დეტალები ჩვენ სიუჟეტში. ოზურგეთის გამგეობამ ქართულოცნებას 17 ივნის დაგეგმილი აქციისთვის თეატრალური მოედანი გამოუყო. აქციისთვის დათმობილ მოედანზე სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. კოალიცია კი უფრო დიდი ფართობის მოედანს ითხოვდა, რომელიც გამგეობის წინ მდებარეობს. თუმცა თვითმმართველობისა და კოალიციის წევრების მოლაპარაკების შედეგად გადაწყდა, რომ მიტინგი მაინც თეატრალურ მოედანზე ჩატარებულიყო. იქ სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს, მოედნის ნახევარი ფაქტიურად სარემონტო სამუშაოებს მოწული, იქვე მდებარეობს იუსტიციის შენობა, სადღაც სადაც კანონით მანიფესტაციისა და შეკრებების შესახებ გარკვეული შეზღუდვები არსებობს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი გია ქარცევაძე განმარტავს, რომ აქციის ორგანიზატორებს მხოლოდ გაფრთხილების ვალდებულება აქვთ, თუ როდის და სად ჩაატარებენ მიტინგს. გამგეობის მიერ შემოსაზღვრული ტერიტორიის შეთავაზება კი მას უსაფუძვლოდ მიაჩნია. ამ შემთხვევაში ერთ-ერთი პირობა მაქვს, რაც არის რეალური და ადეკვატური, არის ის, რომ პროკურატურა შენობას არ მოახვდეს. სხვა დარჩენილი სხვა საზღვრები არ შეიძლება მოხდეთ კანონმდებლობას. თუ აქციის მონაწილე აღემატება 20000, შეუძლიათ გაეშვნენ პარამეტრებს, ოღონდ არა პროკურატურის შენობის მიმართულებას. საკმარისი იქნება თუ არა მომიტინგეებისთვის ოზურგეთის ცენტრში გამოყოფილი ტერიტორია 17 ივნის გამოჩნდება. ორგანიზატორები აქციაზე 15000-მდე მხარდამჭერს ელოდებიან. თბილისის მუნიციპალიტეტის რამგეობაში ქართული ოცნების წევრებმა განაცხადი შეიტანეს. კოალიციის ინფორმაციით 3000-მდე ჰექტარი მიწის ნაკვეთი მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატის ოჯახის წევრებს საკუთრებაში გადაეცათ. კოალიციის ლიდერების განცხადებით რამდენიმე სოფლის მოსახლეობა საძოვრების გარეშე დარჩა. ამ და სხვა პრობლემებზე სასაუბროდ კოალიციის წევრები ადგილობრივებს თბილისის კულტურის ცენტრში შეხვდნენ. შეხვედრის მთავარი თემა განათლება, ჯანდაცვა და სოფლის მეურნეობა იყო. ქართული ოცნების ლიდერებმა ამომრჩევლებს კოალიციის პროგრამაც დააცნეს. მიმართეთ გამგეობას მოთხოვნით, რომ ყველა ის სამართლებრივი აქტი, რის საფუძველზეც მოხდა ამ მიწის ნაკვეთების გასხვისება, უმოკლეს ვადებში გადმოგვცენ ჩვენ, რათა ჩვენ შევისწავლოთ და მოვახდინოთ შემდგომი რეაგირება. მთელი საქართველო, ისე როგორც მანის რაიონი ეკუთვნის ქართულ ხალხს, საქართველოს მოსახლეობას და შესაბამისად ყველას უნდა ქონდეს ამ სიმდიდრით, ამ სიკეთით სარგებლობის თანაბარი შესაძლებლობები. ვერც ვხნავთ, ვერც ვთესავთ, არც საწვავის ფული გვაქვს. აი პირდაპირ გაღატაკებული და გაუბედური. ქალაქის მერი გირი უგულავა და პრემიერ-მინისტრი ნინკა დილაური გუშინ კლუბ ტრიუმფში სადაზღვაო კომპანიების წარმომადგენლებს შეხვდნენ. შეხვედრა ჟურნალისტებისთვის დახურული იყო. შეხვედრამდე კომპანიის წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ შეხვედრის შინაარსი მათთვის უცნობი იყო. დასრულების შემდეგ მათ კომენტარი არ დაუკეთებიათ ნინკა დილაურს, ხოლო თბილისის მერი აცხადებდა, რომ სადაზღვაო კომპანიის წარმომადგენლებთან საუბარი ჯანდაცვის პრობლემატიკას, ხელმისაწვდომობას და სამომავლო გეგმებს ეხებოდა. უგულავა ასევე აღნიშნა, რომ მსგავსი ტიპის ტრადიციული შეხვედრები საზოგადოების ყველა ნაწილთან გარწელდება. სურვილი იყო, რომ კიდევ უფრო კარგად ჩავერთოთ ამ სისტემაში და რა თქმა უნდა, ეს შემდეგ და შემდეგ ჩვენს დაწინაურებას და ხელფასის დაზე იქნება სავარაუდოდ დამოკიდებული. ჩვენ გეგმავთ და ვხვდებით, ისევე როგორც სხვადასხვა სფეროში დასაქმებულ ადამიანებს, ასევე ადამიანებს, რომლებიცაც სამუშაო სურს და არ აქვს სამუშაო, ვხვდებით სხვადასხვა, ესე ვთქვათ, მათ შორის პოლიტიკური პრეფერენციების მქონე ადამიანებს, ანუ ნებისმიერ ადამიანს, ვისაც სურვილი შეიძლება ქონდეს შეხვედრის გაიგოს სამომავლო ხედვა ჩვენი ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობის და ნაციონალური მოძრაობის ლიდერების. საქართველოს კონტროლის პალატა პროკურატურას მიმართავს დაინტერესდეს ვისოლის არციონერისა და დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის ლევან ფხაკაძის საქმით. პალატის განცხადებაში ნათქვამია, რომ ფინანსური მონიტორინგის სამსახური მედიაში გავრცელებული ინფორმაციით დაინტერესდა ლევან ფხაკაძე სამტრედიაში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატად მოიაზრება. გავრცელებული ინფორმაციით მისი საარჩევნო შტაბის წარმომადგენელი ადგილობრივ მოსახლეობას სამედიცინო დახმარების დაფინანსებას დაპირდა. ფინანსური მონიტორინგის სამსახურის შეფასებით პროკურატურამ აღნიშნულ ქმედებაში დანაშაულებს შავლის შესაძლო ნიშნების დადრენასთან დაკავშირებით მოკვლევა უნდა ჩაატაროს. ჩერდა
გადაიხადებათ საქალები ბატონ ლევანის დაფინანსებით უფასოდ განმოგეცემათ. ასევე ვაფინანსებთ კატარაქტის ოპერაციას. ახლა რომ შემოვზანდებთ ჩვენთან ექიმებთან, დიაგნოზს დაგისვამენ, ბატონ ლევანი დააფინანსებს ამ ოპერაციას და ამავე საავადმყოფოში გაგიკეთებს. საუზმე პრეზიდენტთან სარკაშვილი მოულოდნელად ეწვია გორის სოფლებს. სოფელ შინდისში მასთან შეხვედრა მოსახლეობის დიდმა ნაწილმა იმ უბრალო მიზეზის გამო ვერ მოახერხა, რომ არავინ არაფერი იცოდა, თუმცა სოფლის 80-მდე მკვიდრივი სოფლის ცენტრში პრეზიდენტის სანახავად მივიდა. მოგვიანებით მასთან ერთად ცენტრალურ მაგისტრალზე მდებარე გუდვილში მოხვდა. ორი შოკოლადი, პეფსი და ჰამბურგერი ამ მენიუთი გაუმასპინძლდა პრეზიდენტის შინდისელებს. მოგვიანებით საინფორმაციო სააგენტო ინფო 9 სუპერმარკეტის მენეჯერმა განაცხადა, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტრო მათ თითოსულზე 15 ლარი გადაუხადა. სადიყავით ხალბატონ. ქარელის რაიონში გაიხსნა ახალი მექანიზაციის ცენტრი. და პრეზიდენტი იქ იყო? კი. და როგორი კმაყოფილი ხარ პრეზიდენტთან შეხვედრის? პრეზიდენტთან შეხვედრის კმაყოფილები ვართ, მაგრამ მომავალში რა იქნება, არ ვიცი. რა ავტობუსი წავიყვეთ სოფლიდან? ესო ისაა, ჩვენი სოფლის ავტობუსი არის. გინდოდა გვაინტერესებს და პრეზიდენტი რა სიტყვოდა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს იხდის, როგორც ანუ არის სამინისტროს ეგიდით ეს. და ვიცით, რომ თითოეულ მოსახლეზე დაპატიჟეს და გადაიხადეს 15 ლარი. საქართველოს პრეზიდენტმა შინდისის საცდელი ნაკვეთი დაათვალიერა და აგროტურში მონაწილე ფერმერებსაც შეუერთდა. სარკაშვილი მათთან ერთად რაეცნო მიმდინარე ტექნოლოგიურ და სამუშაო პროცესებს და ტურის დასრულების შემდეგ მათ აგარაში ქარელის ფერმერთა მომსახურების ცენტრის დაათვალიერება შესთავაზა. ეს გადაწყვეტილება პრეზიდენტმა სპონტანურად მიიღო და სერვის ცენტრში ავტობუსით მათთან ერთად გაემგზავრა მომსახურების ცენტრის დაათვალიერებას ქვეყნის პირველი პირი, რაც შემხვედრ ადგილობრივ მოსახლეობასაც თავაზობდა. სარკაშვილი იმ პრობლემითაც დაინტერესდა, რომელიც სოფლის მოსახლეობას აწუხებს. ადგილობრივ მცხოვრებთათვის აქტუალური პრობლემების მოგვარება ქვეყნის პირველმა პირმა შესაბამისი სტრუქტურების ხელმძღვანელებს დაავალა. თუ ეს უახლოეს კვირებში მივა ამ ადამიანებამდე და სახლებში ნახავენ ამ ყველაფერს, მაშინ ამას ახალს. ეგაც არ მარტივი რა. ტელევიზორში ჩვენებისთვის არ ვაკეთებ ჩვენ არაფერს ამ ყველაფერს. გვინდა რომ თითოეულის ოჯახში ქონდეს ხელმისაწვდომი ტექნიკა, შევიდეს ეს ტექნიკა და გაკეთდეს. ეხლა დავრიგა გოროზიას და მიმეს რა ქვია. ზას ესე იგი ამ იმაზე შედება უბნის ორი თუმბო, ესე იგი 80000 ლარიანი რა და თვია ხო და ის რა ქვია შეიძლება სასწაულს საკი ხდა ეხეთ ველაბარაკობს ხო და გავაკეთე დაუკერო და ორდენ გადაუწყვეტა სკოლა პროგრამა გვაკეთ თუმბოები მაგრამ ესენი ძახი რომ უცხოურებია უფრო ეფექტურია და მესამე ხარჯოს დასვდა ორი ეს ორი ძრავა უნდა და მეტი არაფერი რა და დაუკერებს და დაჩეს თინოს პროფილი იმუშავებს რომ დაყენებას და იმაზე ხა ამათ ინტერესებშია. საქართველოს პრეზიდენტმა ქრისტიან დემოკრატებს ბოლო კვირების განმავლობაში 10 მილიარდის ღირებულების დაპირებები დაუთვალა. საქართველოში დღეს ბევრი პოპულისტია, განაცხადა საარკავშირმა, რომელიც მოსახლეობას ყოველდღე ახალ დაპირებებს აძლევს და მაგალითად ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა დაასახელა. ჩვენ დარწმუნებული ვართ, ამ არჩევნებს მოვიგებთ და მსგავს მოსახლეობას არაფერს პირდებით, მხოლოდ ამოვდივართ იქიდან, რა გააჩნია საქართველოს და რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ქვეყანა განვითარდეს, განაცხადა საარკავშირმა. ქრისტიან დემოკრატები ყოველ დღე ახალ რაღაცას პირდებიან ხალხს და რომ დავითვალე რა დაპირდნენ ბოლო ერთ კვირაში. კიდევ რამ ავიღე ყურმილი და დაულიკე გიორგი თარგამაძე, რომ მოთხრა რომ დაახლოებით უკვე 10 მილიარდის თამასუქები აქვს გაცემული. ესე ვერ წავალთ შორს, მაგრამ ჩვენ რომელი დარწმუნებული ვარ რომ ამარჩენას მოვიგებთ, მსგავს არაფერს არავის არ პირდებით, მხოლოდ ამოდივართ იმინა რა გააჩნია საქართველოს და როგორ უნდა განვითარდეთ. კამპანია ეშენდეხებას ფარგლებში კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის წარმომადგენლებმა შეხვედრა ზურდიჩი გამართეს, რომელსაც არასამთავრობო მედია ორგანიზაციების და პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. შეხვედრის მიზანია საზოგადოება მიიღოს მეტი ინფორმაცია კამპანიის ეშენდეხება მისი მიზნებისა და სამოქმედო გეგმის შესახებ, ასევე საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებულ პრობლემებზე. შეხვედრაზე საუბარი ზურდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ორულში მომხდარ ინციდენტსაც შეეხო, რა დროსაც საკრებულოს თანამშრომლებმა მეცხრე არხის ჟურნალისტის მუშაობის საშუალება არ მისცეს. ეშენდეხება შემდეგი შეხვედრა დღეს ბათუმში გაიმართება. სავარაუდოდ მოგვიწევს 50000 ხელმოწერის შეგროვება საინიციატივო საკანონმდებლო ინიციატივისთვის და ჩვენ გვინდა რომ ჩვენმა კოლეგებმა, ჩვენმა მეგობრებმა რეგიონებში იცოდნენ უფრო მეტი და ჩაერთონ უფრო აქტიურად აი ამ კამპანიაში. ჩვენ ვაპირებთ ძალიან აქტიურად ვიმუშაოთ რეგიონებში შენგენხებას პოპულარიზაციის მიზნით, წინას არჩევნო გარემოს მონიტორინგის მიზნით და არჩევნების დღესაც. კამპანია ეხება, რა თქმა უნდა, სამართლიან არჩევნებს და საზოგადოების ყველა წევრი ზოგადად დაინტერესებულია ამ თემატიკით. ამ
ამიტომ რა თქმა უნდა იმისთვის რომ არჩევანი გააკეთო უნდა იცოდე კონკრეტულად თქვა სხვადასხვა მხარის აზრები სამოქალაქო სექტორი რა თქმა უნდა დაინტერესებული ამ კამპანიით. Როდის რაიონის სოფელ არბოს მოსახლეობა უკვე 4 წელია საირიგაციო სისტემის მოწესრიგებას ითხოვს სარწყავი წყალი, რომელიც მოსახლეობისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობისაა, 2008 წლის აგვისტოდან სოფელს აღარ მიეწოდება. მას შემდეგ, რაც ერთგვაროვნული სამხრეთ ოსეთის ხელისუფლება მცხინვალიდან გამომავალი ყველა სარწყავი არხი გადაკეტა, საქართველოს მთავრობამ კონფლიქტის ზონის მოსაზღვრე სოფლების მოსახლეობას ალტერნატიული რძებით სარწყავი წყლის მიწოდების პირობა მისცა. მას შემდეგ 4 წელი გავიდა, მაგრამ სოფელს წყალი ჯერაც არ მიუღია. რითომ უნდა გაგვიკეთონ სარწყავი წყალი? არ ვიცი, შარშან გასკდა რაღაცაო და ერთი კაცი ვიღაცა მეც არ ვიცი ააფრიალა ჰაერშვედი, იმის შემდეგ წავიდნენ და წავიდნენ. ეხლა კიდევ დადიან, სულ გვატყუებენ. აი დღეს გავაკეთებთ, ხვალ გავაკეთებთ. ზოგიერთები ამბობენ, რომ კი გავაკეთებთ, როგორ არა გავაკეთებთ, მაგრამ დღესაც არ გაკეთებულა, ომის შემდეგ ჩვენ წყალი არა გვაქვს. გეუბნები კაცურად, ეხლა მოატრიალა წადინდეს. რატო ბძანებაა ეგეთი? რა არის ბძანება? აბა მაში რა. აი რასაც გეუბნები. აი რა თქმა უნდა, რა ჩემს საქმეს ვაკეთებ. მომის მენეჯერია რომ ამის გარდა არის რამდენი სუფლები ცი. მე და წადი იმ სუფლებში მიდი და. აქ ამაქვს საქმე და ვისთან აქვს საქმე? ჩემი საქმეა მეთქი. მოატრიალე და წადი მეთქი. რატო? აი პროსტა რა. რა გინდა ახლა მაინც და მეც ვიღაცა მოგა მე გეუნე კაცურა. მე შეგახსენებ სოფელ არბოში გორის რაიონში ჟურნალისტებს მუშაობის საშუალებას ნაციონალური ადგილობრივი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი არაცხლებდა. ამერიკის შეერთებული შტატების ვესტპოინტის სამხედრო აკადემიის კადეტებმა დავით აღმაშენებლის ეროვნული თავდაცვის აკადემიაში ენის შემსწავლელი კურსი დაასრულეს. შესაბამისი სერტიფიკატები ამერიკელ კადეტებს აკადემიის რექტორმა დავით ნარდაიამ გადასცა. 6 კადეტი და 1 ინსტრუქტორი ქართულ სამხედრო სასწავლებელში დაცულთი პროგრამის ფარგლებში იმყოფებოდა. სამეტვირის განმავლობაში მათ რუსულ ენასა და ლიტერატურაში საკლასო მეცადინეობები ჩაუტარდათ. ეროვნული თავდაცვის აკადემიისა და ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო აკადემიის თანამშრომლობის ფარგლებში დაგეგმილია 6 წარჩინებული ქართველი მსმენელის მივლინება შეერთებულ შტატებში, სადაც ისინი ერთდღიან საველე წრთნებს გაივლიან. სანებული სახის თანამშრომლობა მნიშვნელოვნად უწყობს ხელს როგორც აკადემიებს შორის თანამშრომლობას, ასევე დიდი წვლილი შეაქვს უშუალოდ კადეტების მომავალი ოფიცრების კვალიფიკაციის ამაღლებაში. საპატრიარქო პრემია რეგიონებში მოღვაწე მუსიკალური კოლექტივებისთვის ქართული დალობის ფონდი საპატრიარქოში გუშინ დაარსდა. ახალგაზრდა მეცნიერები ახლახან გარდასვლილი ლოტბარისა და ეთნომუსიკოლოგის დიდი დარაყანიძის სახელობის პრემიით დაჯილდოვდებიან. პრემიის ოდენობა 3000 ლარია. ფონდის პრეზენტაციაზე პატრიარქმა განაცხადა, რომ ქართველი ხალხი დახვეწილი დალობით და სიმღერებით გამოირჩევა, ამიტომ ერი ამ საგანძურს უნდა გაუფრთხილდეს. ფონდის საქმიანობაში მნიშვნელოვან ადგილს დაიკავებს ტრადიციული დალობისა და სიმღერის მეცნიერული კვლევის უძველესი ნიმუშების ჩანაწერების მოძიება, აღდგენა და შესაბამისი აუდიო და ვიდეო ელექტრონული ვერსიების შექმნა. დალობა ღვთაებრივი წარმოშობისა, ზეციური წარმოშობისა და ჩვენ ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ ამის მიმართ. სიმღერა და გალობა აკეთილ შობილებს ადამიანის სულს და ახავს იგი ზეცას. ეთერში ახალი 325 მიმდინარე მოვლენებით 13 ადამიანი დაიღუპა და 20 დაშავდა პაკისტანში ტერაქტის შედეგად ქვეყნის ჩრდილო-დასავლეთით. ავღანეთის საზღვართან მდებარე ქალაქში ბაზრის ტერიტორიაზე მანქანა აფეთქდა. გამოძიების ვერსიით ტერორისტები სამიზნე ერთ-ერთი ადგილობრივი პოლიტიკური ლიდერის ოფისი გახდა, რომელიც თალიბების წინააღმდეგ აქტიურად იბრძვის. შემთხვევის ადგილზე ამდრომდე სამაშველო სამუშაოები მიმდინარეობს. მსხვერპლისა და დაშავებულთა რიცხვი სავარაუდოდ გაიზრდება. სირიაში გაეროს მისიის ხელმძღვანელი კონფლიქტის დაღუბებაში ორივე მხარეს ადანაშაულებს გენერალ მაიერ რობერტ მოუდის განცხადებით, რაც არც სირიის ხელისუფლება და არც ოპოზიცია არ ცდილობს კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარება, სანაცვლოდ ისინი ახალ სამხედრო პოზიციებს იკავებენ. სირიაში კი ამასობაში შეერეღებული დაპირისპირება გრძელდება. გასული დღე-ღამის განმავლობაში მსხვერპლის რაოდენობა 80-ს დააჭარბა. მათ შორის უმრავლესობა მშვიდობიანი მოქალაქეები არიან. გაეროს მონაცემები დაღუპულთა რიცხვი სულ 10,000-ს აღწევს. Violence over the past 10 days. ბოლო 10 დღის განმავლობაში კონფლიქტის ორივე მხარის სურვილით სირიაში ძალადობის მსხვერპლი გაიზარდა. სერიოზული საფრთხე შეექმნა ჩვენს დამკვირვებლებსაც. სირიის მშვიდობიანი მოსახლეობა იტანჯება. რამდენიმე ადგილას მიმდინარე სამხედრო ოპერაციების გამო უდანაშაულო ხალხი გამომწყდეულია.
ახალგაზრდა არალეგალ იმიგრანტებს შეერთებული შტატებიდან დეპორტაცია აღარ ემუქრებათ. საუბარია 800,000-მდე, 16-დან 30 წლამდე ასაკის ახალგაზრდაზე, რომლებიც შტატებში 5 წელია ცხოვრობენ. დღიდან მათ სწავლისა და მუშაობის ნებართვის მიღება შეუძლიათ. ახალი საიმიგრაციო წესები მედიას შეერთებული შტატების პრეზიდენტმა გააცნო და ის ძალაში დაუყოვნებლივ შედის. პრეზიდენტ ობამას განცხადებით, ეს არის უბრალოდ მართებული ნაბიჯი, რომელსაც ქვეყნის ეკონომიკასა და უსაფრთხოებაზე დადებითი გავლენა ექნება. ექსპერტების შეფასებით, პრეზიდენტის ინიციატივა წინასაარჩევნო პერიოდში ლათინოამერიკელი ამომრჩევლების ხმების მოპოვებაზეა გათვლილი. დღეს დილით ეროვნული უსაფრთხოების მინისტრმა ჯანეტ ნაპოლიტანომ გამოცნო ის ცვლილება, რომელსაც ჩემი ადმინისტრაცია საიმიგრაციო კანონში შეიტანს იმისთვის, რომ ის უფრო სამართლიანი და ეფექტური გახდეს, განსაკუთრებით იმ ახალგაზრდებისთვის, რომლებსაც ზოგჯერ მეოცნებეებს უწოდებთ. ეს ახალგაზრდები ჩვენ სკოლებში სწავლობენ, სამაზობლოებში ცხოვრობენ, ჩვენ შვილებთან მეგობრობენ და ჩვენ დროშაზე ერთგულებას იფიცებენ. ისინი გულში ყველაფრით ამერიკელები არიან, გარდა ფურცელზე ამერიკელად ყოფნისა. საბერძნეთში წინასაარჩევნო აგიტაცია შეწყდა. საარჩევნო კამპანიის ოფიციალურ ამოწურვამდე ძირითადმა პოლიტიკურმა პარტიებმა ამომრჩევლებთან ბოლო შეხვედრები გამართეს. ძირითადი კონკურენტები არიან რადიკალური მემარცხენე პარტია სირიზა და კონსერვატიული ახალი დემოკრატიული პარტია. მათი ხედვები ქვეყნის ეკონომიკურ პოლიტიკაზე კარდინალურად განსხვავებულია 6 მაისს ჩატარებულ საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებულმა პოლიტიკურმა პარტიებმა უმრავლესობის ჩამოყალიბება ვერ შეძლეს, რის გამოც ხელახალი არჩევნები დაინიშნა. ანალიტიკოსების აზრით, კოალიციის ფორმირება არც ამჯერად მოხერხდება. მერსიტაში დიდი ოცეული სამიტის დაწყებამდე საპროტესტო აქციები იმართება არციის მონაწილეები დედაქალაქის ცენტრში ისტორიული ღირსშესანიშნაობის ძეგლთან მსვლელობას აწყობენ. დემონსტრანტებს შორის საერთაშორისო ორგანიზაცია ოქსფამის წევრები არიან. ისინი სამიტის წევრ ქვეყნებს მსოფლიოში საკვების კრიზისის წინააღმდეგ ბრძოლისკენ მოუწოდებენ. დიდი ოცეული სამიტი ქალაქ ლოს-კამბოსში 18 ივნის დაიხსნება. ორი დღის განმავლობაში მსოფლიო ლიდერები ეკონომიკურ სტაბილურობასა და საერთაშორისო საფინანსო სისტემის რეფორმაზე იმშვიდობენ. Yo puedo hablarte sobre todo de mi participación. Am aktsiashi monatsileobit chems protests gamoukhatav didi otseuli saertasheriso savaluto fondis, soplio bankisa da evrokavshiris neoliberaluri politikis tsina agmdeg. Tsamqvanma sakhmtsipoebma soplioshi sigaribis dasadzlevat upro meti unda gaaketon. ეგვიპტეში საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური მიმდინარეობს. პრეზიდენტობისთვის მუბარაქის მმართველობის დროინდელი პრემიერ-მინისტრი აჰმედ ჩაფიტი და ძმები მუსლიმანების წარმომადგენელი მოჰამედ მურსი იბრძვიან. პროდემოკრატიული ძალები ორივე კანდიდატის წინააღმდეგ გამოდიან და არჩევნებს ბოიკოტს უცხადებენ. ხმის მიცემა ეგვიპტელებს ორი დღის განმავლობაში შეეძლებათ. არჩევნებამდე ერთი დღით ადრე უზენაესმა საკონსტიტუციო სასამართლომ ეგვიპტის პარლამენტი არალეგიტიმურად ცნო. მის საფუძველზეც მისი დათხოვის გადაწყვეტილება მიიღეს. თავგადასავლების მაძიებელმა ბრიტანელმა მწერალმა და ტელეწამყვანმა ედვარდ გრილსმა ოლიმპიური ჩირაღდანი ნიუკასლში 59 მეტრის სიმაღლის ხიდიდან ჩამოიტანა. იგი ჩირაღდნით ხელში 400 მეტრიან ბაჯირზე დაეშვა. ოლიმპიური ჩირაღდანი დიდ ბრიტანეთში 18 მაისს ჩაიტანეს. 27 ივლისს ოლიმპიადის ოფიციალურ გახსნამდე ესტაფეტაში 8000-მდე ადამიანი მიიღებს მონაწილეობას. სასიკვდილო ნომერი ნიაგარას ჩანჩქერზე საჰაერო აკრობატმა ნიკ ვალედამ ჩანჩქერზე 600 მეტრის სიგრძეზე გაჭიმული ბაგირი წარმატებით გაიარა. 50 მეტრის სიმაღლეზე ამერიკისა და კანადის საზღვრის გადაკვეთას მან დაახლოებით 9 საათი მონდომა, რითაც ბოლო 100 წლის რეკორდი მოხსნა. უჩვეულო სანახაობას კანადის მხარეს 125,000-მდე მაყურებელი ხალდა. ამერიკის საზღვარზე კი 4,000 ღონისების სპონსორი ტელეკომპანია ABC აკრობატის ნომერს პირდაპირ ეთერში გადასცემდა. ეს იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. ეთერში 6-ზე დაბრუნდებით, დაგველოდეთ. ხო რა, რა უნდა ისე რაღაცაა.